საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი კრისტინ ლაგარდი ცენტრალურ ბანკებს კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით მეტი სიფრთხილის გამოჩენისკენ მოუწოდებს. 29 სექტემბერს სიდნეის ინდი ფილმების ფესტივალის დაჯილდოების ცერემონიალზე ქართული ფილმის 8 წუთის სახელმა 7 ჯერ გაიჟღერა. ქართული ჩრდილების თეატრის წარმოდგენები ბერლინში გაიმართება. სამუშაო კვირა წარმატებით იწყება და შხაპუნე წვიმა დაბრკოლებად არ გვესახება, განწყობად შესანიშნავია და მზად არის მორიგი წარმატებული ნაბიჯების გასარბენად, შესაძლებლობებით სავსე. მორიგი ორშაბათი ქალების ნარატივისთვისაც ჩაეშვა და მორიგი სასიხარულო, ასევე საამაყო ინფორმაცია. კიდევ ერთი ქართული ფილმის წარმატება ანა ურუშაძის საშიში დედა ეგვიპტეში ელ-გოუნას საერთაშორისო კინოფესტივალზე მთავარი პრიზის მფლობელი გახდა. ინფორმაციას აღნიშნულთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული კინოცენტრი ავრცელებს. ჯილდო გულისხმობს ასევე ფულად პრიზს 50,000 ამერიკულ $. დრამა, რომელშიც მთავარ როლს ნატო მურვანიძე თამაშობს, 50 წლის ქართველი დედის დიასახლისის მანანას ცხოვრებას აღწერს ეს ფილმის პირველი წარმატება არ არის, ჩვენ გვახსოვს მაღლობზის განვიხილეთ ქალების ნარატივში ცოტა ხნის წინ საშიში დედა ლოკარნოს კინოფესტივალის საუკეთესო სადებიუტო ფილმი გახდა. აღსანიშნავია, რომ საშიში დედა მისი პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმია, ანა ურუშაძემ დებიუტამდე 2 მოკლემეტრაჟიანი ფილმიც გადაიღო. წარმატებები ანას დროა გადაცემის ანონსი ვნახოთ და მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ. აქტიური სამუშაო კვირის საწყისი და ორშაბათი დღე ნარატივით. სტუმრების ბლოკში მარიკა მამუჩიშვილი, ხელოვანი პირდაპირი ჩართვით კინგსტონიდან და რესპუბლიკური პარტიის გენერალური მდივანი თამარ კორძაია, გემოვნებიანი ნარატივით TV Pirvelis პირდაპირ ეთერში. ეს ქალების ნარატივია. ვანძალ აღიძესთან ერთად. ქართული ფილმების წარმატება არაერთ გზის გვახარებს დამეთანხმებით ალბათ 29 სექტემბერს სიდნეის ინდი ფილმების ფესტივალის დაჯილდოების ცერემონიალზე ქართული ფილმის 8 წუთის სახელმა 7 ჯერ გაიჟღერა, რაც ნიშნავს, რომ ფილმი 7 ნომინაციაზე გახდა წარდგენილი, მათ შორის საუკეთესო ფილმისა და საუკეთესო მუსიკისთვის. გამარჯვებულად კი სწორედ იმ ნომინაციაში დასახელდა, რომლის ჟანრიც ქართულ კინოში არ არსებობს და ეს ფაქტი ფილმის გამარჯვებას ჩვენი ქვეყნისთვის ორმაგად საამაყოს ხდის. დამეთანხმებით ავსტრალიის საერთაშორისო ფილმების ფესტივალზე 8 წუთმა საუკეთესო sci-fi ფილმისტური მიიღო ტიტული ფესტივალზე, სადაც ფილმები მთელი მსოფლიოდან გახდა წარმოდგენილი. პირველი ქართული აპოკალიფსური ფილმი სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში საუკეთესოდ აღიარეს. ეს ფაქტი ქართულ კინოს მსოფლიო კინოინდუსტრიაში განსხვავებულ ნიშას აძლევს, ასე რომ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიბლერ ფილმის სადებიუტო პროექტმა არათუ გაამართლა, არამედ შეძლო ქართული კინო მსოფლიო ბაზარზე სულ სხვა კუთხით წარმოაჩინა. ქართული ჩრდილების თეატრის წარმოდგენები ბერლინში გაიმართება. ჩრდილების თეატრის სპექტაკლს ბუდრუგანა გაგრა გერმანიის დედაქალაქის ახალგაზრდულ კულტურის ცენტრში 9 და 11 ოქტომბერს წარმოადგენს. ჩრდილების ქართული თეატრი დასთან ერთად გერმანიაში წლებია მოგზაურობს. შეგახსენებთ, პირველი გასტროლი თეატრს 2004 წელს ჰქონდა, 2014 წელს კი მეორედ ჩავიდა. ამასთან დაგეგმილი სპექტაკლი ბუდრუგანა გაგრა ქართულ-გერმანული მეგობრობის წლის ფარგლებში გაიმართება. ქართული ენისა და ლიტერატურის შემდგომი პოპულარიზაციის მიზნით საქართველოს საელჩომ ესტონეთის რესპუბლიკაში მონაწილეობა მიიღო ტალინში ენების ევროპული დღის აღსანიშნავ ღონისძიებაში ენების კაფე, რომლის ფარგლებშიც 25 სხვადასხვა ენაზე ჩატარდა მინი გაკვეთილები, მათ შორის ქართულ ენაზეც. გაკვეთილების მონაწილეებს მიეწოდათ ინფორმაცია საქართველოს ისტორიის, კულტურისა და დამწერლობის შესახებ. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა ეროვნებისა და ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლებმაც. აღსანიშნავია ისიც, რომ მათი მხრიდან გამოიკვეთა ქართული ენის მიმართ დიდი დაინტერესება. ღონისძიების ორგანიზატორები კი იყვნენ მონაწილე დიპლომატიური წარმომადგენლობები, მათ შორის საქართველოს საელჩო, ასევე ესტონეთში ევროკომისიის წარმომადგენლობა, ევროკავშირის კულტურის ეროვნული ინსტიტუტები და ტალინის უნივერსიტეტი. პოპულარული ამერიკული სამოგზაურო პორტალი Thrillists მკითხველს მოგზაურობას მსოფლიოს 20 პატარა ქალაქში ურჩევს. ინფორმაციას საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ავრცელებს. იტალიურ, ესპანურ, ბრაზილიურ, გერმანულ, ავსტრიულ, იაპონურ ქალაქებს შორის ყაზბეგის მუნიციპალიტეტის დაბა სტეფანწმინდა მოხდა. Thrillists ჟურნალისტმა ბრიუს ნორსამმა საქართველოში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით იმოგზაურა არქიტექტურა და ბუნებრივი სილამაზე. სტეფანწმინდაში ერთმანეთთან შერწყმულია ამ სოფელში ყველას ყურადღებას იპყრობს გორაკი, რომელზეც 14 საუკუნეში აშენებული გერგეთის წმინდა სამება მდებარეობს. მის უკან კი თოვლით დაფარული მყინვარწვერია. უმშვენიერესი ბუნების შესასწავლად სტეფანწმინდა საუკეთესო ადგილია. აქ შეგიძლიათ დაბანაკდეთ და ეწვიოთ ეროვნულ პარკს
ცხელ წყაროებს, მჟავე წყლებს, ჩანჩქერებს, ტბებს, აქედან სულ რამდენიმე კილომეტრში მდებარეობს რუსეთი, თუმცა საქართველოში უფრო მეტად ურჩევნიათ თეთრი და წითელი ღვინო შეადარონ ერთმანეთს, ვიდრე ჩრდილოელ მეზობელზე ისაუბრენ. ეს არის ქრისტიანული სტუმართმოყვარე ღვინის ქვეყანა, რომლის მოსახლეობაც მხოლოდ 3,7 მილიონია, მაგრამ ვაზის 500-ზე მეტი ჯიშით არის ცნობილი, წერს ბრიუს ნორსამი. ვრცელი სტატია იყო დამეთანხმებით, ალბათ კიდევ უამრავი რამ წერია. ამას უკვე თავად შეგვიძლია ჩავღმავდეთ და წავიკითხოთ კიდეც. წაღმოუკუღმა ჯერ ერთი წლისაც არ არის და უკვე ნაქსო ღუნღულა ფერად და ანტიალერგიულ ტანსაცმელსა და აქსესუარებს ქმნის, როგორც პატარებისთვის, ისე დიდებისთვის. სტარტაპს 25 წლის პროფესიით სოციალური ფსიქოლოგი ქეთევან ვეშაგური უძღვება, რომელიც წაღმოუკუღმას პარალელურად ციფრული მარკეტინგის სააგენტოში საქმიანობს. უახლოეს მომავალში ბრენდი გეგმავს წარმოების რაოდენობის გაზრდას და ამასთან ვინტაჟური სახელოსნო მაღაზიის გახსნასაც. ყოველთვის მეკითხავდნენ ხოლმე ნაქსო აქსესუარებს, ესაც შევიცინე ან საიდან მქონდა და იგებდნენ რომ მე ჩვენ შექმნილი ყომა და დედიკოსი ყოველთვის ურსდებოდათ სურვილი რომ ანუ სადმე შეიძლებოდათ ან შეკვეთით შეძლებოდათ შეძენოთ და შესაბამისად ერთ დღეს გავუწყდათ რომ შევექმნა ბრენდი, რომელსაც უკვე ექნებოდა რეალიზებული სახე, რეალიზებული პროდუქტი და მომხმარებელს შეეძლებოდა ადგილზე არჩევა და მისი შეძენა. ჩვენი პროდუქტი ძირითადად იქმნება ანტიალერგიული ძაფებით, განსაკუთრებით ბავშვების ბავშვს ძირითადად არის სუნთლიანი ვაკეთებთ ბავშვთა ანტიალერგიული ძაფებით, ხოლო დიდებისთვის ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ შალნარევ კოტონს, რადგან ანუ არ იკბინება და ტანზე ანუ არ შემაწუხებელია. სამომავლო გეგმები, როგორც გიხარით, არის საიტის შექმნაც, რომ უცხოეთში შეძლონ გამოწერა, რადგან ანუ ამ ეტაპზე როცა გვკვეთავენ გაგზავნა ძირითად შემთხვევაში პრობლემა არის, იმიტომ რომ ეშინიათ პოსტით არ დაიკარგოს და ასე შემდეგ. სხვა საშუალებებით გამოწერასთან დაკავშირებით ან თანხებს უკავშირდება და შესაბამისად ბევრს არ აწყობს ხოლმე და ანუ თვითონ ქართველი მომხმარებლისთვის უკვე იქნება მაღაზია, სახელოსნო, სადაც ადგილზე შეიძლება შეკვეთის მოცემა. წარმატებები ქეთევან ვეშაგურს მოვიკითხავთ მის წარმატებულ ნაბიჯებს. ცხადია და საქართველოში მრავალწლიანი გამოცდილების მქონე კოსმეტიკური საშუალებების მწარმოებელმა კომპანია როზა იმპექსმა ბაზარზე ახალი ბრენდი წარმოადგინა. პრეზენტაციის დეტალებისა და ახალი ბრენდის შესახებ დეტალები ვნახოთ უკვე ჩვენ სიუჟეტში. თბილისში ახალი პროფესიონალური თმის საღებავის სპა მასტერის პრეზენტაცია გაიმართა. აღნიშნული ბრენდი საქართველოში როზა იმპექსის ოფიციალურმა წარმომადგენლობამ და მოწვეულმა ექსპერტებმა წარმოადგინეს. ცნობილი ბულგარული კომპანია როზა იმპექსი ბაზარზე უკვე 26 წელია საქმიანობს და მრავალფეროვანი პროდუქციით ანებივრებს საკუთარ მომხმარებლებს. ხოლო რაც შეეხება საქართველოს, ბრენდი აქ 20 წელზე მეტი არაც პოზიციონირებს. კომპანია საკმაოდ მრავალმხრივ პროდუქციას უშვებს, როგორც კანის მოვლის საშუალებებს, თმის მოვლის საშუალებებს, სპა პროდუქტებს უშვებს. საქართველოს მოსახლეობა საკმაოდ კარგად იცნობს ამ პროდუქციას და ნდობით არის აღჭურვილი. როზა იმპექსმა შექმნა ახალი თმის საღებავი ერთობლივად ფრანგულ ლაბორატორია სედერმასთან ერთად და დღეს წარმოვადგენთ ამ პროდუქციას ქართულ ბაზარზე. სპა მასტერის უნიკალური ხაზი ცნობილი ფრანგული კოსმეტიკური ლაბორატორია სედერმასა და კომპანია როზა იმპექსის კოლაბორაციის შედეგად არის შექმნილი. სედერმას ლაბორატორიის მიღწევებს მსოფლიოში ისეთი ცნობილი ბრენდები იყენებენ, როგორიცაა ჟივენში, შისეიდო, კრისტიან დიორი და ასე შემდეგ. სპა მასტერის საღებავების დამზადებისას ჩვენ სპეციალურ დაპატენტებულ 3LS სისტემას ვიყენებთ, რაც შეღებების შემდეგ იცავს თმის სტრუქტურას დაზიანებისაგან და პირიქით აჯანსაღებს მას. ზოგადად სპა მასტერის თმის საღებავის წარმოების პროცესი აბსოლუტურად ყველა უსაფრთხოების წესების დაცვით მიმდინარეობს და ეს იმითაც არის განპირობებული, რომ ჩვენ რამდენიმე საერთაშორისო ხარისხის სერტიფიკატსაც ვფლობთ. მაგალითად, ISO 901. პროდუქცია რეალიზაციამდე არაერთ ქიმიურ და მიკრობიოლოგიურ კვლევას გადის. შესაბამისად, მაღალი ხარისხი სრულად უზრუნველყოფილია მწარმოებლის მიერ. лет 15 работаем. ჩვენ უკვე თითქმის 15 წელია რაც კომპანია როზა იმპექსთან თანამშრომლობს და ეს ბრენდი აგრძელებს ყოველ ჯერზე ახალი პროდუქციით ჩვენს გაგურვებას. რაც შეეხება სპა მასტერის საღებავებს, ფერთა პალიტრა, რომელსაც ეს ბრენდი გვთავაზობს და მისი ხარისხი ცხადია ძალიან მრავალფეროვანი და შთამბეჭდავია. მე გავიგე თუ არა რომ თბილისში
ამ ბრენდის პრეზენტაცია და მასტერკლასი ტარდება, მაშინვე გადავწყვიტეთ ჩამოსვლა და დასწრება. კომპანია როზა იმპექსი, რომლის პროდუქციასაც როგორც სხვა ქვეყნებში, ასევე საქართველოშიც არაერთი ლოიალური მომხმარებელი ყავს, ამჯერად ახალი ინოვაციური ტექნოლოგიებით შემუშავებული თმის საღებავით წარსდგა მომხმარებლების წინაშე. ბრენდის პრეზენტაციაზე მოწვეულმა ექსპერტებმა მასტერკლასით ჩაატარეს და საღებავის უნიკალური თვისებების შესახებ ესაუბრნენ დამსწრე აუდიტორიას. აღმოსავლეთ მცოდნეობის ფაკულტეტიდან საჯარო სამსახურებში სხვადასხვა პოზიციებზე გახდათ თავდაცვის სამინისტროს ანალიტიკურ დეპარტამენტში განყოფილების უფროსის თანამდებობაზეც, რის შემდეგაც, როგორც თავად ამბობს, შესაძლებლობების ქვეყანაში გაემგზავრა. თუმცა ეს ქალების ნარატივისთვის არ აღმოჩნდა დაბრკოლება და მას ჩვენ ამერიკაშიც დაუკავშირდით. როგორ იპოვა ხელოვნება მან და ხელოვნებამ ის? მარიკა მამუჩიშვილი ხელოვანი კინგსტონიდან პირდაპირ ეთერში გვიერთდება ნარატივით. მოგესალმებით პირველ რიგში. უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გაუტონო მარიკა, შეუძლებელი იყო არ დავინტერესებულიყავით თქვენი ნამუშევრებით, ამიტომ პენსილვანიაშიც მოგაგენით. მოგესალმებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პროფესია არაბისტი და შემდეგ უკვე მოცულობითი ქარგვა. ამერიკაში ყოფნის დროს დაიბადა ახალი ინსპირაცია. როდის მოიწამეთ ამ საოცრებით, როგორც თავად აღნიშნეთ? არა, ეს საქართველოში მოხდა სადღაც 4-5 წლის წინ, სრულიად შემთხვევით ინტერნეტში გადავეყარე სურათს, რომელიც მომეწონა ძალიან და გადავწყვიტე, რომ შემესწავლა და მე თვითონაც გამეკეთებინა ესეთი რაღაცა. ჩავუღრმავდი, მივყევი ამას და მივედი აი აქამდე, სადამდესაც მივედი. მართლა მოვიწამლე, იმიტომ რომ უკვე ვეღარ წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება ამის გარეშე. რა დროს უთმობთ დღის განმავლობაში, გაუტონო მარიკა? რადგან ვერ წარმოგიდგენიათ ამის გარეშე ცხოვრება, ძალიან დიდ დროს წაიღებს ალბათ. სანამ საქართველოში ვიყავი და მუშაობდი, სამსახურის მერე სახლში ვბრუნდებოდი, დასვენების დღეები თავისთავად და ახლა როგორც კი თავისუფალი დრო მომეცემა და ხშირად ვცდილობ, რომ მქონდეს თავისუფალი დრო, ამ საქმით ვარ დაკავებული. გარდა მოცულობითი ქარგვისა, ფლობთ ქარგვის სხვადასხვა სახეობას და მათ შორის ლუნევიურ ქარგვასაც, რას გულისხმობს ეს აუხსნათ მაყურებელს და თანამშრომლობთ თუ არა რომელიმე ბრენდთან ამერიკაში, სწორედ ქარგვის ამ მიმართულებით? იცით როგორ ეს ლუნევიური ქარგვა არის უმაღლესი კლასის ქარგვა, ანუ რომელსაც იყენებენ ოტკუტურის ოტკუტურები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მოდის ჩვენების დროს ეს უმაღლესი დონის ტანსაცმელი, რომელიც იქნება ამის ლუნევიური ქარგვის მეშვეობით. ეს არის ლესანჟის სკოლა, რომელიც საფრანგეთში დაიბადა. ეს დღესაც იქ არის ეს ყველაზე დიდი და ცნობილი სკოლა, სადაც მე ვოცნებობ, რომ როდესმე მომეცემა საშუალება რაღაც კურსი კიდე გავიარა და აუცილებლად მოგეცემათ, ამაში დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა, დავახვეწო ეს ჩემი ტექნიკა კიდე უფრო მეტად. იცით როგორ მე არც ისე დიდი ხანია რაც ამერიკაში ვარ ჩამოსული და მქონდა გამოფენა. ხო სექტემბრის თვეში მადარმა ესეთი კომპანია არსებობს აქვს, რომელსაც მარიკა ადამიანია ხელმძღვანელობს, რომელიც მართლა ძალიან კარგ საქმეს აკეთებს. მქონდა გამოფენაში ვიღებდი მონაწილეობას, პერსონალური გამოფენა არისო, სადაც სრულიად შემთხვევით აქ ხდება ხოლმე და დიზაინერები დადიან გამოფენებზე და აქ აღმოჩენა ასე ხდება სავარაუდოდ ახალი სახეების და ახალი ინოვაციების. და სრულიად შემთხვევით შემოვიდა დიზაინერი, დეტალებში არ მინდა წასვლა, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი ზუსტად რა იქნება, რომელმაც შემომთავაზა რომ გამეკეთებინა რაღაცა კოსტიუმი, ასე ვთქვათ, ქართული მოტივებით. მე დავიწყე ამაზე მუშაობა, საქმის 80% გაკეთებული მაქვს და აი ზუსტად ამ თქვენთან რომ მორჩები საუბარს, მიმოგზავრები უკვე ნიუ-იორკში, სადაც ვცხოვრობ ახლა კინგსტონში ვიმყოფები დროებით და მექნება შეხვედრა ამ ქალბატონთან, დიზაინერთან და მე მივიღე თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას, რამდენად შეეფერება ჩემი, ასე ვთქვათ, ნაშრომი იმას, რომ ქალების ნარატივის შემდეგ დარწმუნებული ვარ, აუცილებლად განვითარდება პოზიტიურად ნებისმიერ მიმართულება, მით უმეტეს როდესაც თავად ბრძანდებით ასეთი პოზიტიური და ნიჭიერი, სწორედ ამის ხარჯზე ხდება ყველაფერი ცხადია. ნიუ-იორკში იყო გამოფენა, რამდენადაც ვიცი. გაუტონო მარიკა და რამდენად მოხიბლული დარჩა დამსწრე საზოგადოება საინტერესოა. იცით რა არის ეს ამერიკისთვის და ზოგადად საქართველოსთვისაც არის, ასე ვთქვათ, უცხო ხილი, უცხო გეტყვით,
ზოგადად ძალიან ძველი ტექნიკა, ეს საფრანგეთში დაბადებული ტექნიკა. ძირითადად ამ საქმით დაკავებული არიან უკრაინაში, რუსეთში, თვითონ საფრანგეთშიც მეტნაკლებად, ევროპაშიც ასე თუ ისე. ამერიკისთვის ეს შეიძლება ვიღაცები აკეთებენ, მაგრამ არის სიახლე, ისე როგორც საქართველოსთვის იყო სიახლე 5 წლის წინ, იმიტომ რომ მე თანამოაზრეების ძებნა დავიწყე, გავაკეთე კიდეც Facebook-ში ჯგუფი ამის გამო, რომელშიც დღეს 40,000-ზე მეტი ადამიანია, პრაქტიკულად ვერ ვიპოვე ვერავინ, ვერ აღმოვაჩინე ვისთან ერთად შემეძლო რაღაცის გაკეთება. ამიტომ სხვაგან წავედი, სხვა მიმართულებით და ევროპის და უკრაინის მიმართულებით დავიწყე კონტაქტების ძებნა. და მივადექი კიდეც ასე ვთქვათ, მე ასე ვეძახი ამ საქმის პელეს, ქალბატონი არის დაივარ ნიკერკი, რომელიც ცხოვრობს სამხრეთ ამერიკელია და გავუგზავნე მას სამხრეთ აფრიკელი უკაცრავად, გავუგზავნე მას ჩემი ეს ნაშრომები და რომელიღაც მე ეს ჩემი ნაშრომები თავის ბლოგზე განათავსა, ბლოგიც მომიძღვნა, დღესაც მაქვს აქტიური ურთიერთობა და კონტაქტობთ ერთმანეთში და ეს ჩემი ნამუშევრები, შემომსვლელები ინტერესდებოდნენ ძალიან. იმიტომ რომ ძალიან ყოველთვის გონიათ რომ ეს არის მზად დეტალები ნაყიდი რაღაც ტექნიკურად რომელიც არის მიმაგრებული ოსტატურად რაღაც ჩვენ მოგვეცემა ამ არაჩვეულებრივი ნამუშევრების ნახვის საშუალებას გამოფენები გქონდათ საქართველოში რამდენადაც ვიცი მარიკა იგეგმება თუ არა მიმართულებით საქართველოში კიდევ საინტერესო ღონისძიების გამართვა რომელსაც ჩვენ ასე ველით იც ჯერჯერობით კი სამომავლოდ რა თქმა უნდა ხა საქართველოსთან კონტაქტს ვერანაირად ვერ გავწყვეტ კი აუცილებლად იქნება ჩემი პერსონალური გამოფენაც მინდა რომ გეგმები და იდეები მაქვს ძალიან ბევრი აი სულ რაღაცაზე ვფიქრობ სულ რაღაცის გაკეთება მინდა უბრალოდ აი დღეღამეში 24 საათი მართლა არ მყოფნის და რა ვიცი ეს გლობალური პრობლემაა მარიკა 24 საათი დღეღამეში ნამდვილად არ მყოფნის საქმიან და აქტიურ ქალებს ბუნებრივია საჯარო სამსახური ხომ არ გენატრებათ მარიკა ძალიან დიდი დრო დაყავით საჯარო სამსახურში და დიდი გამოცდილება დაიგროვეთ ხომ არ გენატრებათ ეს ამპლუა თქვენს ცხოვრებაში იცით რომ მე ვთვლი რომ ეს ეტაპი ჩემს ცხოვრებაში დავამთავრე და გავიარე. ვთვლი რომ კარგად და ღირსეულად გავიარე, იმიტომ რომ რაღაც წარმატებული ადამიანი არ მიყვარს ამის თქო წარმატებული რას ნიშნავს, მაგრამ ნუ რაღაც ეტაპზე ვიყავი, დავტოვე მე თვითონ დავტოვე საჯარო სამსახური და წამოვედი, იმიტომ რომ სხვა გზა მენახა და სხვა მიმართულებით წავსულიყავი აბსოლუტურად. სიმართლე გითხრათ, საქართველოში ვცადე რაღაცები, ვცადე დიზაინერებთან დაკონტაქტება და ჩვენება მაგრამ არ გამომივიდა რატომღაც და ნუ გადავწყვეტე რომ ბედიმეცა და მართლა შესაძლებლობების ქვეყანაში და აი ამაში იქ საქართველოში ხო ვიცოდი და აქ რო ჩამოვედი კიდე უფრო მეტად დავწყვეტე ამაში მარიკა რის საფუძველზე ფიქრობთ პირადი გამოცდილების ფონზე რომ ამერიკა შესაძლებლობების ქვეყანაა რა გარდატეხა მოახდინა თქვენს ცხოვრებაში ჩემს ცხოვრებაში აი ზუსტად მაგაშია საქმე რომ პირდაპირ ესე აი მოდის და გეუბნება რომ მე ეს მომწონს ეს ძალიან კარგია და შენ შეგიძლია ამას აი პირდაპირ მეუბნებია ვინც ნახა პროფესიონალები ამ საქმის დიდი ასე ვთქვათ დიდი წარმატებების მიღწევა შეგიძლია შენ თუ ასე გააგრძელა აღფრთოვანებას აღტაცებას ანუ ვერ მალავი და სტიმული მოგეცათ უდიდესი ეს არის მთავარი ბატონო სტიმული და თანამშრომლობაზეც პირდაპირ მოდიან საერთოდ არ აინტერესებთ ანუ ვინ ხარ, რა ხარ, ვის რეკომენდატორები ხარ, ყველაზე ძალიან ეს მაგიჟებდა ხოლმე საქართველოში, რომ აი რეკომენდატორი ვინ ხავს? არა, ჩემი ნამუშევრებია, ჩემი რეკომენდატორი მოგწონს, ვინ რაღაცი აინტერესებს ვინ. გადია ჩვენ ველით საქართველოში პერსონალურ გამოფენას მე აუცილებლად უნდა დავაფიქსირო ქალების ნარატივში რომ მარიკა მამუჩიშვილი აუცილებლად ჩამოვა არაჩვეულებრივი ნამუშევრები და მოგვეცემა ხილვის საშუალება რომელსაც ნამდვილად უკვე ჩვენ თვითონ შევიგრძნობთ იმ ხელოვნების და მნიშვნელოვანი მიმართულების არს ფიქრობთ თუ არა საქართველოში დაბრუნებაზე და მორიგი მიზნების უკვე საქართველოში განხორციელებაზე დღევანდელი გადმოსახედიდან არა ჯერჯერობით არ ვფიქრობ ამაზე იმიტომ რომ საქართველოში სივრცე არც პოლიტიკამ და არც გაჭირვებამ აღარ დატოვა იმისთვის, რომ აი ჩემნაირ ადამიანებმა რაღაცა გზა ნახონ, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საქმე ესეთი, როცა რაღაცას აკეთებ, იმის რეალიზაცია თუ ვერ მოახდინა, სხვა მეორეს ვეღარ აკეთებ. ეს ჩემი საქმე, რასაც მე ვაკეთებ, არის საკმაოდ ძვირად ღირებული, იმიტომ რომ მე ვმუშაობ ნატურალურ აბრეშუმზე და ვმუშაობ ისეთ მასალაზე, რომელიც საქართველოში პრაქტიკულად არის. პრაქტიკულად კი არ არის შოება. მე საქართველოში, ოდესაც ვცხოვრობდი, ყველაფერს ვიწერდი ამერიკიდან.
მოვიხსენებათ. ამიტომ ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული. მე თუ ჩემი პროდუქციის რეალიზება ვერ მოვახდინე, მე სხვა ვერაფერს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ისედაც ხელფასზე როცა ცხოვრობ, მოგიხსენებათ, აღარ მინდა ამაზე ლაპარაკი. ამიტომ ესეთი მომენტია. კი, როგორ არა, სახში ცხოვრება ყველას უნდა, მაგრამ როცა გაქვს ამბიცია, როცა გაქვს ამის შესაძლებლობა, მე მაქვს ჩემი მიზანი და სანამ ამ მიზანს ბოლომდე არ მივიყვან, ნამდვილად ვერ დაუბრუნდები, არ დაუბრუნდები და მინდა ისე დაუბრუნდე, როგორც მინდა რა დაუბრუნდე. მიზანი, ჯანსაღი, ამბიცია და აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ ისე, როგორც გინდათ რომ დაბრუნდეთ. ჩვენ ქალების ნარატივის სტუდიაში გელით უკვე ისეც დაბრუნებულს და აუცილებლად უნდა, რა თქმა უნდა, ჩავინიშნოთ თქვენი პერსონალური გამოფენაც. მარიკა მამუჩიშვილი ხელოვანი პენსილვანიიდან გვერდებოდა, რომელიც პრინციპში ნიუ-იორკში ცხოვრობს, მაგრამ ახლა საქმის დროს ბუნებრივია, როდესაც ასეთი აქტიური ქალბატონია, ხან ერთ ქალაქში იქნება და ხან მეორეში, თუმცა ქალების ნარატივისთვის ეს არ აღმოჩნდა ბარიერი. უღრმესი მადლობა ქალბატონო მარიკა საინტერესო დიალოგისთვის. ასეთი იყო ნარატივი ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენები და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად გიბრუნდებით დაგვაუთხეთ. მოვლენებით ბრუნდებით, როგორც დაკვირდით, საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა კრისტინ ლაგარდმა ლონდონში გამართულ კონფერენციაზე გამოსვლის დროს ცენტრალურ ბანკებს მოუწოდა, რომ კრიპტოვალუტებთან მიმართებაში მეტი დაფიქრება გამოიჩინონ და უფრო ბრძნული გადაწყვეტილებები მიიღონ. მისი განმარტებით, ვირტუალური ვალუტები უკვე დაარსებულია და ბანკებისა და მთავრობების მონაწილეობის გარეშე მიმოქცევაშიცაა. დროთა განმავლობაში შესაძლოა იგი არასტაბილური ვალუტის მქონე ქვეყნებისა და სუსტი ეროვნული ინსტიტუტების მიერ ადაპტირებულიც გახდეს. ლაგარდი მიიჩნევს, რომ ბევრი ქვეყნის ისტორიულად ჩამოყალიბებული არასტაბილური ეკონომიკური ვითარება ოფიციალურად თუ არაოფიციალურად ამერიკის შეერთებულ შტატებთან დოლართან არის დაკავშირებული. ასეთ შემთხვევაში, როგორც ლაგარდი ფიქრობს, შესაძლოა ციფრული ვალუტები ქაღალდის ბანკნოტისთვის საუკეთესო ალტერნატივა გახდეს. არსებობს რამდენიმე ვარიანტი, თუ როგორ შეიძლება ვირტუალურმა ვალუტებმა უკვე არსებულ ვალუტებს და მონეტარულ პოლიტიკას კონკურენცია გაუწიონ. საუკეთესო პასუხი, რომელიც ცენტრალური ბანკების მხრიდან ეფექტური მონეტარული პოლიტიკის გაგრძელება და ამავე დროს ახალი იდეებისა და ეკონომიკის განსავითარებლად ახალი მოთხოვნებისთვის ღიად ყოფნა აღნიშნა ლაგარდმა. ლაგარდის განმარტებით, ამჟამად ციფრული ვალუტები ტრადიციულს არ შეცვლიან, რადგან ისინი არასტაბილური რისკის შემცველია და ჯერჯერობით მასშტაბურ ტექნოლოგიებზე არ არიან დაფუძნებულნი, თუმცა იგი დასძენს, რომ დროთა განმავლობაში ტექნოლოგიური ინოვაციები შეძლებენ მათ წინაშე არსებულ გამოწვევებს უპასუხონ. დონალდ ტრამპმა ცნობილი ქალები 10 ბალიანი სისტემით შეაფასა. პრესაში აქამდე უცნობი ჰოვარდ სტერნის ინტერვიუ გამოქვეყნდა დონალდ ტრამპთან დაკავშირებით. ჟურნალისტისა და პოლიტიკოსის საუბარი იქამდე შედგა, სანამ ის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი გახდებოდა. სტერნს დონალდის პასუხების გამოქვეყნება იმიტომ არ სურდა, რომ მისთვის რეპუტაცია არ შეელახა, ახლა კი ჟურნალ Newsweek-ში გამოქვეყნდა. 10 ბალიანი სისტემიდან ყველაზე მაღალი ქულა პრეზიდენტმა შვედ მოდელს ელინ ნორდეგრენს მიაკუთვნა. ანჯელინა ჯოლი მხოლოდ 7 ქულა მიიღო. კიმ კარდაშიანს სხეულის გამოკვეთილად დიდი ფორმები შეუფასა დადებითად. საუბარში დონალდი აცხადებს, რომ პლანეტის ბევრ ცნობილ ლამაზმანთან ჰქონდა ურთიერთობა. საინტერესო ინფორმაცია იქნებოდა ყველასთვის, რაც მას აძლევს უფლებას ქალების გარეგნობა განსაჯოს. ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. ენ ჰეთუეი ის ტრამპის სათამბჯენში ცხოვრობდა. მომწონს ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქ უცხოვრია ნებისმიერი, ვინც ამ სათამბჯენში ცხოვრობს, მიმზიდველიც რომ არ იყოს ლამაზებად ვთვლი. მისი გულშემატკივარი არ ყოფილვარ, მაგრამ შემეჩვია. ჰოლი ბერი მომწონს მისი სხეული, ვფიქრობ მისი კანი ლამაზია, ბევრჯერ მინახავს. რაც ჰოლიში არ მომწონს, არის ის, რომ მის გარშემო მუდამ დრამაა. ავარიები, შეყვარებულები, ყოფილი ქმრები, შვილებისთვის ბრძოლა. შემდეგი ჯესიკა ჩესტეინი გახლავთ, ის ნამდვილად არაა სექსუალური, ასე აცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი შარლის თერონი. სიმაღლე რომ გითხრათ, ივანკა მასზე გაცილებით უკეთ გამოიყურება. ანჯელინა ჯოლი, ვფიქრობ, მას კარგი კანი არ აქვს, არც ლამაზი სახე, მისი ტუჩები ზედმეტად დიდია. მე მას მხოლოდ 7 ქულას ვუწერ 10-დან. ანა ნიკოლ სმიტია, შემდეგი განსჯის საგანი დავარქმევდი ასე, მას საუკეთესო ტანი და სახე ჰქონდა, საუკეთესო თმა, რაც კი ოდესმე მინახავს. სტეფანი სეიმური საშინლად ახლოს იდეალურობასთან აცხადებს პრეზიდენტი. მარლა მალფსი უდაოდ მშვენიერი ქმნილებაა, ამბობს. მელანია ტრამპზე კი მსოფლიოში ყველაზე ლამაზ ქალად მივიჩნევო.
ასეთი შეფასებები დონალდ ტრამპისგან ქალბატონების 10-ქულიანი შეფასება, როგორც უკვე აღნიშნე და არ ვიცი, გამოხმაურებას უკვე შემდეგ დაველოდებით და აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში. პირველად საუდის არაბეთში ქალმა მნიშვნელოვანი პოსტი მიიღო ხელისუფლებაში. ამის შესახებ საუდის არაბეთის კულტურისა და ინფორმაციის სამინისტრომ განაცხადა. ემანა ალ-ჰამიდი პროვინცია ალ-ყუბარის ხელმძღვანელის თანაშემწე გახდა. ის საუდის არაბეთში ხელმძღვანელ პოზიციებზე ქალების რაოდენობის გაზრდის გეგმის ფარგლებში დაინიშნა, ასევე საუდის არაბეთში მთავრობა შრომით ბაზარზე ქალთა წილის 30%-მდე გაზრდას გეგმავს. შეგახსენებთ, რომ 26 სექტემბერს საუდის არაბეთის მეფე სალმანმა გასცა ბრძანება, რომლის მიხედვითაც ქალებს მიეცათ ავტომობილის მართვის უფლება. 2 დღით ადრე კი ქვეყანაში პირველად ქალი გულშემატკივარი ფეხბურთის სტადიონზეც დაუშვეს. 1 ოქტომბრიდან ავსტრიაში საზოგადოებრივ ადგილებში ნიკაბისა და ბურქის ტარება ოფიციალურად აიგრძალა, წერს BBC. ახალი კანონის მიხედვით თავსაბურვარმა შუბლის ხაზიდან ნიკაპამდე სახე ღია უნდა დატოვოს. ამიტომაც ჰიჯაბზე აკრძალვა არ ვრცელდება. ტრადიციული მუსლიმური სამოსის გარდა ასევე აიგრძალა სამედიცინო და ჯამბაზის ნიღბები, ასევე რესპირატორები, თუმცა მათი გამოყენება სამედიცინო დანიშნულებით სამუშაოს დროსა და კარნავალზე დასაშვებია. ავსტრიის ხელისუფლების თქმით, ახალი კანონი ქვეყნის ტრადიციული ღირებულებების დაცვისკენაა მიმართული. მუსლიმურმა თემმა კანონი გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ავსტრიელი მუსულმანი ქალების უმნიშვნელო ნაწილი დაახლოებით 150 ქალი ატარებს ბურქასა და ნიკაბს. საფრანგეთსა და ბელგიაში ბურქისა და ნიკაბის ტარება 2011 წელს აიგრძალა. გვახსოვს ეს ფაქტი, ანალოგიური კანონი განიხილება ნიდერლანდებშიც. ბურქის ტარების აკრძალვით გამოვიდა ავსტრალიის ერთ-ერთი სენატორიც, რომელიც პარლამენტში ბურქით მივიდა. ირლანდია 2018 წელს აბორტების ლეგალიზაციის საკითხზე რეფერენდუმს ჩაატარებს. ირლანდიის ხელისუფლების გადაწყვეტილებით მომავალ წელს აბორტის ლეგალიზაციის საკითხთან დაკავშირებით რეფერენდუმი ჩატარდება. ირლანდიაში აბორტი კონსტიტუციურად აკრძალულია. კონსტიტუციის მერვე შესწორებით აბორტის გაკეთება 14 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. აბორტი ირლანდიაში თითქმის ყოველთვის არაკანონიერი გახდა, თუმცა მსგავსი სახით აბორტის შესახებ კანონი 1983 წლის რეფერენდუმის შემდეგ მიიღეს. მაშინ აბორტების აკრძალვას მხარი მოსახლეობის 67%-მა დაუჭირა. აბორტები აკრძალულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, შესაბამისად ყოველწლიურად ათასობით ქალი აბორტის გასაკეთებლად ირლანდიის საზღვრებს გარეთ, ძირითადად ინგლისში გადადის. მთავრობამ უკვე შეათანხმა ქვეყნის პარლამენტთან რეფერენდუმის ჩატარების საკითხი, დაახლოებით ცნობილია თარიღიც. რეფერენდუმი აბორტის საკითხზე დიდი ალბათობით ივნისში ჩატარდება, რომის პაპის ვიზიტამდე რამდენიმე კვირით ადრე. ირლანდია არაერთხელ გამხდარა კრიტიკის ობიექტი აბორტის შესახებ კანონმდებლობის გამო. გვახსოვს ეს კანონს არაჰუმანურს და დამამცირებელს უწოდებდა არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, მათ შორის გაეროც. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ლეო ვარადკარის განცხადებით, ნებისმიერი კონსტიტუციური ცვლილება მოსახლეობის დიდ ყურადღებას და მაქსიმალურ ჩართულობას მოითხოვს. მის შეფასებით, მოქმედი კანონმდებლობა ზედმეტად მკაცრია. iOS 11 ახალი ოპერაციული სისტემა, რომელიც კომპანია Apple-მა მომხმარებლებისთვის რამდენიმე დღის წინ გაუშვა, საშუალებას იძლევა ტელეფონის ჩაურთველად და მოძალადისგან შეუმჩნევლად საფრთხის შესახებ აცნობოთ ნდობით აღჭურვილ საკონტაქტო პირს ან პოლიციას თუნდაც. ახალი ფუნქცია განსაკუთრებით გამოსადეგია ოჯახში ძალადობის დროს. ოპერაციული სისტემის განახლებული ვერსია კი ამ დრომდე ნაკლებად ცნობილ, თუმცა უსაფრთხოებისთვის საჭირო ფუნქციას უმატებს თქვენ smartphones. თუ ტელეფონის მარჯვენა მხარეს ეკრანის ანთებისა და ჩაქრობის ღილაკს სწრაფად ზედიზედ 5 ჯერ დააწვევით, თქვენ ავტომატურად დარეკავთ პოლიციაში. ასევე წინასწარ დაყენებული პარამეტრებით შესაძლებელია საკონტაქტო სიაში ნდობით აღჭურვილ პირებთან დაკავშირებაც. Apple-ის სიახლე უდაოდ მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური ნაბიჯია ძალადობის შესაჩერებლად, ვფიქრობ ამ პრევენციისთვის. ქალთა უფლებადამცველების აზრით ის გამოსადეგია როგორც ოჯახში ძალადობის, ასევე ქუჩის თავდასხმების დროსაც. ამ ფუნქციით სარგებლობისთვის კი აუცილებელია ოპერაციული სისტემა iOS 11 და რამდენიმე მარტივი პარამეტრის გასწორებაც. კიდევ ერთი სიახლე, კორპორაციამ Apple თავის მომხმარებლებს მიმართა თხოვნით, რომ თავი შეიკავონ სახის ამომცნობი ფუნქციის Face ID-ს გამოყენებისგან 13 წლამდე ბავშვებმა და ტყუპებმა. კომპანიაში ხსნიან, რომ 13 წლამდე ასაკის ბავშვთა სახის ნაკვთები ჯერ ჩამოყალიბებული არ არის, ამის გამო სისტემა შესაძლოა წყობიდანაც გამოვიდეს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ iPhone X-ის მეპატრონეს ტყუპის ცალი ყავს, Face ID საერთოდ არ გამოიყენოს და ჩვეულებრივ პაროლს დასჭერდეს. აი ასეთი ტექნიკის სამყაროში სიახლეები, რომელსაც აუცილებლად ვითვალისწინებთ, ნახშირით შესრულებული შიშველი ქარის პორტრეტი კი, რომელიც 150 წელია საფრანგეთში კონდეს მუზეუმში ინახება, შესაძლოა მონა ლიზას ესკიზი ყოფილიყო, წერს BBC. ადრე მიიჩნეოდა, რომ მონა ვანას სახელით ცნობილი ქალის პორტრეტი ლეონარდო და ვინჩის სტუდიაში იყო შესრულებული, ახლა კი ექსპერტები ამბობენ, რომ მხატვარს თვითონ შეეძლო ორივე ტილო შესრულება. ლუვრში ექსპერტიზის შემდეგ კურატორების თქმით, შიშველი ქალის პორტრეტი სანახევროდ მაინც და ვინჩიმ შეასრულა. კონდეს კურატორი მატიე დელდიკი მიიჩნევს, რომ შიშველი ქალის პორტრეტი მონა ლიზას შესასრულებლად გამზადებული ესკიზია. ლუვრის
რესტავრატორის თქმით, სტილო საკმაოდ მაღალი ხარისხისა და შექმნის დროს ლეონარდო და ვინჩის სიცოცხლის წლებს ემთხვევა. სწორედ ეს პერიოდიკა ექსპერტები საბოლოო დასკვნებს არ აკეთებენ, რადგან გამოკვლევები ჯერ კიდევ გრძელდება, მათივე თქმით, წინ საკმაოდ დიდი სამუშაო ელოდებათ და ცხადია ჩვენც ვადევნებთ თვალყურს ამ სიახლეს და აუცილებლად მოგაწვით ამ მწურავ ინფორმაციას. რამდენიმე წამში მორიგ სტუმართან ერთად ვაგრძელებს ნარატივს, დაგვაგვდით. Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუთ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუთ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუთ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუთ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს რუთს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია DuPont-ის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია DuPont-ს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. მან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალის იურიდიული ფაკულტეტი 2003 წელს დაამთავრა, მანამდე ჰქონდა კიდე ჟურნალისტიკაში გამოცდილება, ამ საოცრებოდ აღნიშნავ ცოტა ხანში გახდათ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მედიის და ინფორმაციის თავისუფლების პროექტების ხელმძღვანელი, საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია იწერება ვრცელ სამუშაო გამოცდილებაში და მრავალი სხვა. საინტერესო ნარატივით უკვე თავად რესპუბლიკური პარტიის გენერალური მდივანი თამარ კორძაია შემოგვიერთდება. მოგესალმებით ქალბატონ თამარ, უღმესი მადლობა პირველ რიგში დროის დათმობისთვის პერიპეტიებში და სამუშაო გადატვირთულ რეჟიმში, რომელიც ყოველდღიურად ხდება, ისაკრებულოში მოხდა დაპირისპირებით უნდა დავიწყოთ სწორედ პერიპეტიები, ამიტომ აღნიშნე. მსგავსი დაპირისპირება თქვენი აზრით გამართლებულია ის, რაც საკრებულოში ხდება დღეს და ვხედავთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, როდესაც მოქალაქეები უყურებენ იმას, რომ ქალაქის წარმომადგენლობით ორგანოში მათი წარმომადგენლები ვერ ახერხებენ იმას, რომ გადაწყვეტილები მიიღონ ნორმალურ ცივილურ ვითარებაში. და ეს რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო, მაგრამ არც არის გასაკვირი იმ პირობებში, რა პირობებშიც ჩვენ ვართ, რადგან რეალურად ქართული ოცნება, რომელიც დღეს საკრებულოშიც უმრავლესობას ფლობს და ყველგან ფლობს, ეს არის პოლიტიკური გუნდი, რომელიც პრინციპში ხელმძღვანელობს მხოლოდ და მხოლოდ ავტორიტეტებით და ავტორიტეტების სურვილებით და ეს შეიძლება იყოს რიგ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი, რიგ შემთხვევაში საპატრიარქო და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პროტესტის ფორმა და ისინი ემორჩილებიან ამ ავტორიტეტების ნებას, მათ სურთ აამონ მათ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მაშინ უკვე რთულია არგუმენტებით საუბარი. თავისთავად ის, რომ მიწა შეიძლება გასხვისდეს, მიწა შეიძლება გაიცეს ინვესტორზე სიმბოლურ ფასად, ამას კანონმდებლობა უშვებს და რა თქმა უნდა, ეს ახლა სასწაული მოვლენა არ არის, მაგრამ ამას კანონმდებლობა უშვებს გამონაკლისის სახით, თუ და თუ ინვესტორი იმ მიწის ღირებულებაზე მეც ჩადებს, ადამიანებს დაასაქმებს, ერთი სიტყვით მის მიერ გაწეული ხარჯი ანაზღაურებს ჩვენს მიერ გაცემული მიწის საფასურს, იმიტომ რომ ეს მიწა ქალაქის საკუთრებაა. მაგრამ ამ დროს ჩვენ არ გვესმის არც ერთი არგუმენტი ამ ასე ვთქვათ იდეის, ინიციატივის
ნორმატივის შემომტანის. ისინი ამბობენ, რომ მხოლოდ მიწის სტატუსის ცვლილების საკითხი იხილებოდა. ეხლა ძალიან სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით მიწის სტატუსის ცვლილება რას იწვევს. მიწის სტატუსის ცვლილება იწვევს ავტომატურად შემდგომ მის გასხვისებას ისე მარტივად, ნაკლები დანახარჯით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, როდესაც რეალობა არის ასეთი, რომ უმრავლესობაში მყოფი პოლიტიკური ჯგუფი არავის არ ელაპარაკება, არ წარმოგვიდგენს არგუმენტებს და არის ძირითადად, ასე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, კლავის გადაღრიხვის რეჟიმში, მაშინ ბუნებრივია ესეთი რაღაცები ხდება. და ეს პროცესი არა მარტო საკრებულოში, საერთოდ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების თანმდევია, იმიტომ რომ კონსტიტუციის მიღების პროცესი ზუსტად ასეთი. საპატრიარქო ახსენეთ, კაპიტან თამარა და გავიხსენო ის მომენტი, როცა ბრძანეთ, რომ უნდა შეწყდეს საპატრიარქოს როგორც დაფინანსება, ასევე მიწების გადაცემა. ნიშნავს თუ არა ეს, რომ თქვენ კონკორდატის გადახედვას მითხოვთ? თუ მხოლოდ მიმდინარე თემაზე საუბრობთ. ძალიან დიდი სურვილიც რო გქონდეს კონკორდატის გადახედვის და ამაზეც შეიძლება რა თქმა უნდა თანამედროვე სამყაროში მსჯელობა და თანამედროვე ქვეყანაში მსჯელობა, უბრალოდ ეს იურიდულად იმდენად რთული პროცესია, რომ უფრო აბსტრაქტულ მსჯელობის ტოლფასი ხდება ამაზე საუბარი, მაგრამ მე უფრო მინდა კიდევ ეს შესაძლებლობა გამოვიყენო და განვმარტო. აი მაგალითად ჩვენმა ოპონენტმა თქვა, რომ უნდათ ეკლესიის გაუქმება. ჩვენი ოპონენტები ასევე უსამართლოდ გვესხმიან თავს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ეს 25 მილიონიანი დაფინანსება, 360.000 მარტო იმიტომ, რომ მახათას მთაზე ეკლესიას ჯებირი აუშენდეს. რაში სჭირდება ეკლესიას ჯებირი? იყოს ღია სივრცე, ხო? ამას ვლაპარაკობთ ჩვენ. ამისთვის გამოვყოფთ კიდე რაღაც ჰექტრობით მიწებს ვაძლევთ სრულად დაუსაბუთებლად, ისევე როგორც მაგალითად ბიძინა ივანიშვილს ეგერ თბილისში მიწებს ვაძლევთ, ხო? აი ამას ვაპროტესტებთ. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ მოქალაქეებს კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილი გაძარცვავს თუ საპატრიარქო გაძარცვავს? ამიტომ ვამბობთ, რომ ეს უნდა დასრულდეს. დემოკრატიული პროცესი რას ნიშნავს? ეკლესიას საერთოდ არ უნდა ჰქონდეს დაფინანსება. მოდით ეკლესიის მიმდევრებმა 86% საქართველოში რომ მართლმადიდებელია, მან გადაწყვიტოს საკუთარი გადასახადი, შევცვალოთ სისტემა. ასე კი არა უცებ 25 მილიონი მოჭრილი და მე დამატებით ხან ერთი ფონდიდან დამატებით თანხის გადაცემა, მეორე ფონდიდან გადაცემა და ასე შემდეგ. არა, შემოვიღოთ თანამედროვე მოდელი, სადაც ადამიანი თვითონ წყვეტს, მართლმადიდებელი თვითონ გადაწყვეტს, მისი გადასახადი წავიდეს ეკლესიის ფონდში, სოციალურად დაუცველების ფონდში. საიდან უნდა დაიწყოს სისტემის შეცვლა? კანონმდებლობიდან, რა თქმა უნდა, კანონმდებლობიდან. კანონმდებლობა უნდა შევცვალოთ და შემოვიღოთ ნებაყოფლობითი გადასახადი, ნებაყოფლობითი სოციალური გადასახადი დავარქვათ ამას ადამიანების, სადაც საშემოსავლოდან თვითონ მოქალაქე გადაწყვეტს მისი საშემოსავლოდან რომელი პროცენტი, ესე რაღაც გარკვეული პროცენტი წავა ეკლესიაში, წავა სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, წავა მიუსაფარი ბავშვებისთვის, წავა ასე. პრობლემა ბევრია. პრობლემა ბევრია და მოდით რას ვთავაზობთ მიუღებელს საზოგადოებას რესპუბლიკელები ამ შემთხვევაში, ვინმემ დაგვისაბუთოს. არავის რწმენას არ ვებრძვით ჩვენ. ჩვენ ვებრძვით მანკიერ პრაქტიკას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის ერთი ადამიანისთვის, ერთი მოქალაქისთვის სულ ერთია ბიძინა ივანიშვილი წამართავს საკუთრებას და საერთო ქალაქის საკუთრებას თუ საპატრიარქო წამართავს, ორივე მართმევს დაუსაბუთებლად, ამის წინააღმდეგ გამოვდივართ ჩვენ. რესპუბლიკური პარტია ახსენეთ, საკმაოდ რთული პერიოდი გაიარა და ეს არაერთხელ ყოფილა მის საკმაოდ ხანგრძლივი არსებობის მანძილზე, ესე ვიტყოდით, დღეს მორიგი გამოწვევა და რა ეტაპზეა პარტიის განახლების, ხნებოდ გადახალისების თუ რეფორმების პროცესი საინტერესოა. რესპუბლიკური პარტია სწორად აღნიშნეთ, რესპუბლიკური პარტია უკვე მე და რესპუბლიკური პარტია თითქმის ტოლები ვართ, ერთი წრით უმცროსია ჩემს, ერთი წრის ვიყავი და დაფუძნა პარტია. აქედან გამომდინარე ეს პარტია, რა თქმა უნდა, ბევრ, ასე ვთქვათ, ქარცეცხლში მოხვედრილა. ახლაც ესეთი ვითარება გვაქვს, ჩვენ არ გვაქვს იოლი მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, რომ 2016 წლის არჩევნების შემდეგ დიდი დანაკლისი გქონდა, ბევრი წევრი წავიდა პარტიიდან და ასე შემდეგ. მაგრამ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მაინც გამოვდივართ იმ პროგრესული იდეებით, რასაც მომავალი აქვს და ვთვლით, რომ პროგრესი არის ჩვენს მხარეს, რადგან ჩვენი ღირებულებები ყოველთვის იყო, არის და იქნება უცვლელი, ეს არის ადამიანი, ადამიანის ინტერესები და ის, რომ ადამიანი არის თავისუფალი და ამ თავისუფლებას ყველამ უნდა ვცეთ პატივი და ადამიანის აზრის გამოხატვასაც უნდა ვცეთ პატივი, ისე რომ არ ჩავქოლოთ მეორე. აი ეს ღირებულებები არის ჩვენთვის უცვლელი და სწორედ ამ ღირებულებებით გამოვდივართ, რომ ადამიანი, მოქალაქე, რომელიც ხმას ვერ აწვდენს სხვას, არ იჩაგრებოდეს ძლიერების მხრიდან. პარტია ნამდვილად ბევრჯერ მდგარა გამოწვევების წინაშე და დღეს
არ არის გამონაკლისი პრინციპში, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. თუმცა პარტია საოცრად დაუბრუნდებით ჩვენ არაერთ გზის გვექნება საშუალება საუბრის. ბუნებრივია, მე მინდა თქვენ ჟურნალისტიკურ სწავლა-განათლებას დაუბრუნდეს, სანამ იურისპრუდენცია გაჩნდებოდა თქვენს ცხოვრებაში, მანამდე იყო დაახლოებით 5 წლის განმავლობაში თუ 4 წლის განმავლობაში სწორედ არჩევანი პროფესიული ჟურნალისტიკის მიმართულებით. რატომ შეიცვალა თქვენი აზრი? ჩემი პირველი დიახ, მე ვსწავლობდი ჟურნალისტიკაზე, მყავდა ესეთი ლექტორი თემურ ქორიძე. და ერთხელ ლექციაზე გვითხრა ესეთი რამ, რომ და არასოდეს ამადებიანმა მოახდინა გარდატეხა ჩემს ცხოვრებაში და მან თქვა, რომ თუ ვერ იქნებით ვერასოდეს პროფესიონალი ჟურნალისტები, თუ რაიმე სფეროს ღრმად არ იცნობთ. აი, და მოყვა მაგალითები, რომ მაგალითად საგამოძიებო ჟურნალისტიკაში მას თუნდაც ერთგვერდიანი სტატია რო დაეწერა, მას აუცილებლად სჭირდებოდა ტომებით, საქმეების წაკითხვა და ასე შემდეგ. და ეს იყო გარდამტეხი შემოთავაზება, ასე ვთქვათ, რა ვიცი, რჩევა ლექტორის მხრიდან, რომლის მეც დავიწყე ფიქრი და მე გადავწყვიტე, რომ იურიდიულზე ჩამებარებინა. და მე უკვე იურიდიულზე სწავლამ მაჩვენა ის, რომ ჩემში უფრო მეტად არის, ასე ვთქვათ, იურისტი უფრო და ლექტორმა გარდამტეხი წინადადება თქვენ სასარგებლოდ აღნიშნა. ხო, მე ვისარგებლე ამ მისი შემოთ, ასე ვთქვათ, რჩევით, გამოვიყენე ეს რჩევა და მაგრამ ისეც არ არის, იმიტომ რომ ახლა არ მინდა ვთქვა, რომ რომელიმე უპირატესობას ვაყენებ. ალბათ ეს უფრო უკეთესად გამომივიდოდა იურისტობა ვიდრე ჟურნალისტობა, მაგრამ ჟურნალისტიკა არის სფერო, რომელიც ჩემთვის ისეთივე ორგანული და განუყოფელია, იმიტომ რომ მე ბუნებრივად მოხდა ის, რომ მაგალითად დიპლომი დავწერე გამოხატვის თავისუფლების თემაზე. მე ბუნებრივად მოხდა ისე, რომ როცა ვმუშაობდი, მუდმივად მედია სამართლის სფეროში ვიყავი, მუდმივად ინფორმაციის თავისუფლების სფეროში ვიყავი, სულ მქონდა კავშირი. ჟურნალისტთა უფლებას ვიცავდი სასამართლოში და ძალიან კარგად შეერწყა ეს პროფესია. ერთი სიტყვით, აი ის უბრალო რჩევა, რომელზეც ალბათ ბატონი თემური ვერასდროს ვერ წარმოიდგინდა, რომ ესეთ გავლენას მოახდენდა, კი, განსაზღვრელი გახდა ამ შემთხვევაში მთელი პროფესიული გზისა შეიძლება ასე. სწორად აღნიშნეთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მედია სამართლე, ანუ ჟურნალისტი იყო მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი იყო, რომელსაც ხელმძღვანელობდი. მე გადავედი ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაში, დღეს ლექციებს ვკითხულობ ორ უნივერსიტეტში, სწორედ ამ საგან სხვა ზოგად ადმინისტრაციაშიც, მაგრამ მედია სამართლით დავიწყე ილიას უნივერსიტეტში და საქართველოს უნივერსიტეტში, ასე რომ ეს ორი სფერო ძალიან მჭირო კავშირია. რა სახის გადაცემას წაიყვანდით? მე საავტორო გადაცემა. არ ვიცი, რთულია. თამარ კორძაიასთან ერთად. რთულია. ამის ფიქრია ამაზე საუბარი. უშავს. ჩვენ ქალების ნარატივში ახალი შესაძლებლობები და ინსპირაციები გვებადება. არაერთ გზის ყოფილა ეს მოკლე არსებობის მანძილზე, თუმცა შესრულებულა კიდეც. უკვე მოგვიკითხავს ეს შედეგები. შეგვიძლია აქვე დავისახოთ მიზნად რომელიმე გადაცემის წაყვანა და მომავალში მოვიკითხოთ. ალბათ არა მგონია ვერ გაუწევ პროფესიონალ ჟურნალისტებს ამ თვალსაზრისით მე კონკურენციას ნამდვილად. ალბათ საინფორმაციო სწავლება. ეს გამოწვევა, იმიტომ რომ საინფორმაციო წამყვანს ევალება, რომ არ გამოხატოს საკუთარი აზრი და შეუძლებლი თუ არა. სხვათა შორის ასევე ძალიან საინტერესო გამოცდილება ჰქონდა, როდესაც ჩიკაგოში შევხვდით ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ჟურნალისტს, რომელიც ძალიან მაღალ ანაზღაურებადი ჟურნალისტი იყო, საავტორო გადაცემა ჰქონდა. და ჩვენ როდესაც შევხვდით, ის უკვე გადასული იყო არასამთავრობო სექტორში. და მე დავუსვი შეკითხვა, რომ რატომ გადაწყვეტეთ, როდესაც ესეთი პოპულარობის ენიჭი იყავით, როდესაც მისი გადაცემების შედეგად ჩიკაგოს ხელისუფლების ნახევარი დაიჭირეს და ასე შემდეგ. მისი პასუხი იყო მარტივი, მომბეზდა, მე მინდოდა საკუთარი აზრი გამომეხატა და ესეც გამოწვევა, როცა ჟურნალისტი ხარ და შენ არ გაქვს შესაძლებლობა საკუთარი აზრი გამოხატო ეთერში. განსხვავებით პოლიტიკოსებისგან, ჩვენ მხოლოდ ჩვენ პოზიციებს ვახმოვანებთ. ჩვენ გაძლევთ სატელევიზიო პლატფორმას ქალების ნარატივის სახით, რომ ნებისმიერი აზრი გამოვხატოთ და ნებისმიერ მიმართულებაში დავეხარჯოთ ამ 10 წუთის განმავლობაში. მე იმედი მაქვს, რომ კვლავ მოგბრძანდებით ჩვენთან. აუცილებლად ვისაუბრებთ სხვადასხვა საინტერესო საკითხზე, რომელიც მრავლად არის განსახილველი. თქვენ თასველობაც გიტაცებთ, რამდენადაც ვიცი. მწვერვალების ფეხით სიარული, თამარ წარმოშობით სვანი ვარ და ძალიან მიყვარს მთა, მიყვარს ბევრი სიარული მთაში, მაგრამ სამწუხაროდ ამ სურვილებს ვერ ვისრულებ ხოლმე. წელს ზაფხულში მოვახერხე და ცოტა პიარი. ერთად შეგვიძლია დავგეგმოთ თასველობა და სუპერჰაერი. რა ძალიან მნიშვნელოვანია უკვე მორიგი წარმატებული ნაბიჯებისთვის. უღმეს მადლობა მობრძანებისთვის ეს საინტერესო დიალოგისთვის. თამარ კორძაია გახდათ ნარატივის ავტორი, რომელიც აუცილებლად გვესტუმრება კვლავ გადაცემის არეალში. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ თემებზე სასაუბროთ. დროებით.